Ქვეყანაში მოსახლეობის 70% სოციალურად დაუცველია. დასკვნა გაეროს განვითარების ფონდზე კუთვნის. კვლევაში განხილულია ეკონომიკური არასტაბილურობის ყველაზე გავრცელებული მიზეზები, ასევე ზოგადი მდგომარეობა და რისკ ჯგუფები, რომლებიც სოციალური დაუცველობის ზღვარზე არიან. კვლევა ეფუძნება ადგილობრივი და საერთაშორისო ექსპერტების ნაშრომებს და სტატისტიკის დეპარტამენტის მიერ აღრიცხულ მონაცემებს. ფოკუს ჯგუფებს კვლევის დროს შეადგენენ სოციალურად დაუცველები, დევნილები და მაღალმთიანი რეგიონების მაცხოვრებლები. Ჩვენ სოციალურად დაუცველობის რისკები გამოვიკვლიეთ. ეს პირველი და ყველაზე დეტალური ანგარიშია პრობლემაზე, რომელმაც ბევრ დეტალს უნდა მოფინოს სინათლემ. მზად ვარ თვითანამშრომლოდ ყველა დაინტერესებულ ორგანიზაციასთან და შესაბამის უწყებებთან. საქართველოს მთავრობა მოსახლეობას შესთავაზა და სოციალურად ორიენტირებული ბიუჯეტი. წელს მოხდა არაპრეცედენტული ზრდა, თითქმის გაორმაგება ჯანდაცვის პროგრამების ბიუჯეტის და ასევე მოხდება აპრილიდან ეტაპობრივად სოციალური დახმარებების გაზრდა.